Prezidentis stumbrad movida Alasha Bughadzis am pjesis mihedvit Londonis Royal Court Theatre-is dasma spektakli tsarmoadgina. Premiera teatraluri festivalis gaxsnaze shedga kulturi saministros mkhardaqerit, romlis ert-erti prioriteti kartuli dramaturgiis khelshetsqoba Londons ministris moadgile da tavat Alasha Bughadze stumbrobnen. Salome Shanshiashvili mogitkhrobt. Londonis Royal Theatre-ში ფესტივალი ღია კარი მიმდინარეობს. Პროექტი ექსპერიმენტულია, პიესები ერთ კვირაში იდგმება და სპექტაკლის ნახვის საშუალებაც მაყურებელს ერთი კვირის განმავლობაში აქვს. ფესტივალი ლაშა ბუღაძის აბსურდული კომედიით გაიხსნა. Პიესა, რომელსაც პრეზიდენტი გვიან მოვიდა ქვია, რამდენიმე თვის წინ ლონდონში ამავე თეატრის სხვა სცენაზე წაიკითხეს. ლაშა ბუღაძის ნამუშევარი იმდენად შთამბეჭდავი აღმოჩნდა, რომ გადაწყვიტეს სპექტაკლად ექციათ. ამ პიესით ლონდონის როიალ თეატრში დამდგმელი რეჟისორის დებიუტი შედგა. Chaotic political satire. It's got very dark humor. მოქმედება რეალურ ამბავზე აგებული. ლაშამ პრეზიდენტის საინტერესო სახე შექმნა. გმირი ერთგვარი პარანოიდ შეპყრობილი ადამიანია. ჩვენ ერთად პოლიტიკური ფარსის თემაზე ვიმუშავეთ. პიესა ძალიან სასაცილოა, სპექტაკლში კი პრობლემატიკა შედარებით მძაფრად წარმოვაჩინეთ. ლაშასთან ერთად მუშაობა ძალიან სასიამოვნო იყო. ეს არ არის ისტორიული, ვთქვათ, ან რაღაც დოკუმენტალური პიესა, ეს არის მაინც უფრო რაღაცაირად სატირასა და რეალიზმსა და თქვათ კომედიასა და ტრაგედიას შორის არის ეს რაღაც აქ, მაგრამ თავისთავად, ნუ აი ეს ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან კარგად მოძებნე სტილი მსახიობებმა, რეჟისორია ძალიან საინტერესო. სპექტაკლის სიუჟეტი საქართველოში 2008 წლის აგვისტოს ცნობილი მოვლენების ირგვლივ ვითარდება. ომიდან გაქცეული პრეზიდენტი თავს ჩვეულებრივ ადამიანებთან აფარებს. მათ სახლებში იმალება და გასაჭირს მათთან ერთად იზიარებს. სპექტაკლი ბრიტანეთის საბჭოსა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. ამ დადგმით გაიხსნა სეზონი Royal Court-ის სცენაზე და ვფიქრობ, რომ საქართველო ძალიან მასშტაბურად შემოვიდა ლონდონში წელს. არაჩვეულებრივი მაყურებელი ყავს ამ ქალაქს და ისეთი რეაქციები იყო. მე პირადად გამიკვირდა, იმიტომ რომ თემა, ვთქვათ, არ არის ამათვის ისეთი ახლობელი და ნაცნობი, მაგრამ არაჩვეულებრივად მიიღო მაყურებელმა. სცენარის ავტორის თქმით, ეს პიესა სპეციალურად ამ თეატრისთვის დაიწერა, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ მომავალში მისი ახლებური დადგმა ქართულ სცენაზეც ვიხილოთ.